O, გაჩერდი, გაჩერდი, გაჩერდი. აი, მაშინ ჩელენჯი მოვაწყოთ თუნუბივა. არა პრობლემა, მიდი. მარტო დიგლებით. ხო. და ვინც უფრო მეტ kills გააკეთებს, ის მოიგებს და ვინც წააგებს, შეჭამს ციტატას. შენ თქვენ გამოწერებო თქვენ სახელზე რა. მოგესალმებით მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ Wingman's დაფასთან ერთად. გამარჯობათ, გამარჯობათ. ესე იგი მეგობრებო, დღეს ჩვენ თამაშობთ Overpass-ის მაპზე. Timia, Magram, Rankot, Yanibi, and Chatoli. I tell you now, we are such a joke. The more the talk. Cowardly. Kidegawaki was already in a seat at 2 years. Tans Pamavici. Who can? Albat hardau klatshi albat hardau klatshi ra khoqtebi kha fuck you ra main snubi khar shen ukro nubi gaj shen gartqto me gartqi ho გამარტყა. კაი იყო მაინც. გონი აქეთ არის? მე ვურ ხარ შესვლელი. დადიყავი. აუ, შოტგანი. ნუბი ხარა. ბიჭო, აი, ამდენი კილი, 4 კილი გავაკეთე. თუ ხო 4 კილი, მაგ 0 ქეკ. დათა ნუბი შენ უფრო, აი, ვისე ლაპარაკო. აი, კარგი. ხა? სახეში იქხევ. აუ, ხურდები ხოადე ხარა? აი, აი. აი, განახე ნუბი თუ ვარ, ნახე. მიდი. ვაუ, სპამერი თოფები. აუ, რა იდიოტი სამი. გავარტე, ხედავ, წელი და დაჩმაგე. გამოიჭე. Sago? Nuba! I'm a social guy, I'm a social guy. It's a mega mission. I agree. Who gonna hit on Nubia? Kayeti Kiliga, Kaye, oh, gachi, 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 gachi. I imagine challenging what to Nubia. I'm a problem. Not a big levit. Ho. Da wins from it kills Gag at Hirs. Is more gives the wins. Ah, gives. Church us, it's a gas. It's a gas. ბოლომდე. კაი. გასწავს? კაი, წავიდა, ეხა ვიცვით, კაი. 5 კილი მაქვს მე ჯეჯებით. ანუ 0 და. მე რამდენი? მე 1. ანუ 0 და 0 0 ჯეჯებით 0 0, ანუ 0 კილი მაქვს. აი. თუ რა გვისწავლა სამეთო კაი იქნება. ვაი, მე მიშველე. მოიცადე? კია და რა ona მიშველე, შენ დახმარება კი არ მინდა. არო, 120 გავარტყ, მეთქი 80 შევიდა. Oh, Kai, bitch, almost from it. Go out. You go march when I'm gonna kill you. It's only a guy. არ გააკეთე ხილი რა. აა, გაორტყი. Yes, აი yes. ცოტა. აი, ხა მე უნდა გავაკეთო. აჰა, კაია, კაი, ძალიან კაი. ჩემი თემეთი უკვე მიხარია. არა. ვოშენ. აა. გასაგი. Come on.
დაასურია, რამე გაარტყი? კი. 87. შენი არა სწორი. დამაყავო ეს არაფერი. ვა, თუია. კაი რა. არა. მიდი ხო, 23 გავარტყი. Yes, დაუწვი. საღოლ. მარა დიგლი გაკეთებული ხელი არისო ეგა. ჯანდაბა. ესე იგი, მე მაქვს 2 კილი მეგობრებო და დათას აქვს 1200. არა, 1 არა, 2 გაქვს. თუ 1. 2 მაქვს. აა, ეს ხო ბომბით დაუწვი. არა, 1 აქვს, 1 აქვს, მეორე ერთი. 2-1, კაი, მე ვიგებ ჯეჯები. რა იყიდე? აა, ეგ არ ჩაგეთლება. კაი, არაუშ. ამ რაუნდს არ უბრალოდ ვისვრი, მაგრამ ანუ მოკალ, მაგრამ არ ჩაიწვიება რაღა. 2-1 ეჯიჯებით კა. მოვიდა. ოპა, კაი იყო, მაგრამ დიდი ჯობდა. Someone is calling me. აა, მოკალი ალბათ არა გაცალე. 2-2, საღო. მაგრამ აუ. 59 გავარტყი მაგას. კაი, 2-2. ნიშია ჯიჯებით. ну хотя так хорошо мадлобели выкнели ара чу куц укан ари айман ара кай чу аши арастору 68 дагакели აი მე რო თვითა არ მოკალი ალბათ არ ესე იგი 3-3 არ მინდა აუ თავში ვიყავ მე რა ფილა ლოუები არიან ორივე. But you don't want to kill him. დაიწყო. ეს ასისტია, ე? მე რა არ მაკეთებ, მაინც ჩაიწყო. ასისტია. ორდო. 3-3-3-3-ამაცადო თქვა, დამაცადე. 5-3. ხო, 5-3, ვეღარო თქვი, ცოტა ისე გამიხარდა. ოდო აი. გამაბრაზა, გამაბრაზა. თავი დავხრათ შე და ვიგებ. აია. ხოშო, პირო თამაშობ ესე კარგად დილები. ჰატო ოპტი. ხუია აღარ მეყოდა ჩემი ბრალი. შაშვენგი. საღოს. მე არ ვიყავ ეგა. ლოუა. ხილა ანაი რა წაწავიდა. კაი რა. 36 გავარტყი არა და. ბოხერში ორივე როგორ უნდა მო. კაი. რავი, ან ახა უნდა, აუ ეს ხელი არ მოწავოთ, ანუ მოგება მინდა ისაც, ხო ხტებ ჩელენჯი თუ რაც არის. ისა თვითონ მატჩის მოგება მინდა, თორე ჩელენჯიც არის გასაგები, მაგრამ ამბუსტე სულ აქიდან მოდიან, ამბუსტე. ორივე მანდა. ამატარე. აკარიოჩი. არ გონი გამერტყა, დაგვერხა. შეშენგი. აუ რა ცოტა თამაში. მე რა ფრიბერ გავარ. აი არაუში. აუ ერთი არა, მეთქი ერთი ერთი. არ მაშინ Facebook-ზე დამირეკე. აა, კაი, მიდი, კაი. შეიძლება მგონი. Oh shit.
და subscribe. ვიღაცამ გამოიწერთ ჩვენი ახლა ჯიგარი ხარ ძმაო, გაიხარე. აი ესე გამოიწერთ ხომ და თქვენი სახელი ამოვარდება ვიდეოებში, აი მაგალითი. ჯიგარი ხარ ხო თვა ვიდეოს უყურებ ჯიგარი ხარ ძმაო. არ მაქვს. ე არაფერი კაცო, არც კი ვიცი კაი როგორ ხდება. კარგად აგონებს, კარგად. მაი ჯერ არ მიჭამია, მაიცა მივახლოთ ხო შეიძლება. ტეკ ტელეფონი გაწიე პირთან რომ იგაქ. პირთან მაქ? გაწიე. მაიცა. აუ ისევ სარკი დავინახოთ მე ძმო. დააწიე ტელეფონი, ცოტა ქვემო ჩამოწე რამე. ჯერ არ ჭამ. პირთან ნუ გაგდი. ჭამე, შეჭამე, ნუ დამტანე. როგორია? ის ფოტო როგორ გაქვს ჩაურმა რო ჭამეთ მე და შენ? ხო. იმენა ეგა. ფუ. შეხედე რამდენი თეთრი აქვს პოლოში. ჭამე კაცო, ჭამე გაიგე. მიდი ერთ ჩაკნჩელს ვიყოფ, ერთ ჩაკნჩელს ვიყოფ. პატარა ჩაკნჩელს ვიყოფ, სულ აღარ გინდა მეტი. თქვენ შენ თქვენ გამოწერებო თქვენ სახელზე რა. ჰა, მიდი შეჭამე. აჰა, ფუ. ფუ. Uf. Uf. Problemi nomdis. Suda. Rasturdi aplikao. Gada furtxe, kargi, nu damtanje, agar minda, nu gashecham. So. შეიძლება წყალი დავლიო? კი, დავლიე მით. ისე მეგობრებო ყველას, ახლა სულას იყო დღეისათვის, სულას იყო კი არა. და შეთვის კი ჩემთვის. აა, ისა ძალიან მაგარი ჩელენჯი იყო ჩემი აზრით. კარგად იყავით. აა, მოდი უბრალოდ დაალაიქეთ ვიდეო და ასევე გამოიწეთ არხი, ვისაც არ იცოდეთ data როგორ გამოიყურებოდა რამე. ეხა კი უკვე დანახული ყავთ და ნახი ყავთ სწორად. კარგად იყავით. ნახოთ შემდეგში, დაალაიქეთ და აბა ჩაო ჩაო. აბა ჰეთ.